ხელისუფლება ძალადობას კი არ ემიჯნება, თუნდაც სიტყვიერად. პირიქით, მოძალადეს აგულიანებს. Orbelianebis sasakhleshi gamartul specialur briefingze Salome Zurabishvili Tatia Samkharadzis garshemo gamitarebul movlenebs gamoexmaura da kartuli otsnebis khelisupleba gaakritika prezidentistvis khalze zaladobis kutkhit sakartuloshi shekhneli mdgomareoba shemashpotebelia Salome Zurabishvili gmobs qolanaer zaladobas pirvel rikshi rogorts khali da rogorts prezidenti shemashpotebelia chven ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობა ქალზე ძალადობისა და კიდევ უფრო ამის სხვადასხვა ფორმით გამართლებისა. გაუმართლებელს ამართლებენ თავიანთ სამარცხვინო ქილიკით, რაც ხუმრობა გონიათ, ქალებიც, რომლებსაც საზოგადოებრივ სახეზე პრეტენზია გააჩნიათ. ყოველივე შევიწროებას თავდასხმას, სიტყვიერს თუ ფიზიკურს, ვგმობ კატეგორიულად. ვგმობ პირველ რიგში როგორც ქალი და ვგმობ როგორც პრეზიდენტი. ვგმობ იმას, რასაც ჩვენ კულტურასთან, ჩვენ ტრადიციებთან, ჩვენ ზრდილობასთან არანაირი კავშირი არ გააჩნია. Dar amat შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ რეპუტაციული ზიანი მიაყენოს საქართველოს, რომლის ისტორიას იცნობდნენ და კიდევაც იცნობენ, იმედი მაქვს, როგორც ძლიერი ქალების ქვეყანას. ჩვენ ისტორიისა და რეპუტაციის შელახვას თან ახლავს ასევე პოლიტიკური ზიანი. იმ დროს, როცა ხელისუფლება თავს აწონებს სწორედ 12 რეკომენდაციებიდან იმ ნაწილის შესრულებით, რომელიც ეხება ქალთა უფლებებს და გენდერს, გამოდის, რომ ერთი ხელით ვაუქმებთ მეორეთი ქაღალდზე დატანილს. მეტიც, ხელისუფლება ძალადობას კი არ ემიჯნება, თუნდაც სიტყვიერად. Pirikit, მოძალადეს აგულიანებს და მსხვერპს ამით გამეორებით ეძალადება. Ეს ჩვენ ქვეყანას არ ეკადრება, გცხვენოდეთ უნდა. Postivis ხელმძღვანელი შალვა რამიშვილის მიმართ გაჟღარებული შესაძლო სექსუალური ძალადობის ფაქტებზე გამოძიება არ დაწყებულა. Პირადი ცხოვრების უფლების უკანონო ხელყოფა, უფლება დამცველების შევიწროება, სამართალ დამცველების პოლიტიკური მიზნით გამოყენება. Ეს იმ სავარაუდო დანაშაულების ჩამონათვალია, რომელიც პროპაგანდისტული ტელევიზიის ხელმძღვანელს უკავშირდება. Სახალხო დამცველი ლევან იოსელიანი პოსტივის ხელმძღვანელის შალვა რამიშვილის სექსუალურ შევიწროებაში მხილებას ეხმაურება. Განცხადებაში ნათქვამია, რომ სელიანი მზადყოფნას გამოთქვამს სურვილისა და მომართვის შემთხვევაში ინსტიტუტის მანდატის ფარგლებში შეისწავლოს მათი ინდივიდუალური საქმეები. Სახალხო დამცველი თანადგომას უცხადებს ძალადობის სავარაუდო მსხვერპლებს და როგორც დისკრიმინაციის წინააღმდეგ ბრძოლის მექანიზმი, გამოთქვამს სრულ მზადყოფნას მათი სურვილისა და მომართვის შემთხვევაში ინსტიტუტის მანდატის ფარგლებში შეისწავლოს მათი ინდივიდუალური საქმეები. Სამწუხაროდ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც საზოგადოების და პოლიტიკოსების ნაწილი აგრესიას სავარაუდო მსხვერპლებისადმი მიმართავს. Მათ მონათხრობს უაპელაციოდ ეჭქვეშ აყენებენ, მიუთითებენ, რომ მათ სექსუალურ შევიწროებაზე საუბარი მხოლოდ წლების შემდეგ დაიწყეს. ისი მიზანით სავარაუდო შემავიწროებლის რეპუტაციის შელახვაა. Სავარაუდო შემავიწროებელს კი მხარდაჭერას უცხადებენ საქართველოს სახალხო დამცველის შეფასებით საზოგადოების წევრების და განსაკუთრებით პოლიტიკოსების მსგავსი გამონათქვამები. Კიდევ მეტად აძლიერებს ძალადობის მსხვერპლების მიმართ ისედაც არსებულ სტერეოტიპებს, ახალისებს მათ მიმართ დისკრიმინაციას და დამატებით სოციალურ ბარიერს უქმნის, რომ მომავალში საკუთარ მძიმე გამოცდილებებზე ისაუბრონ და მიმართონ შესაბამის სამართლებრივ მექანიზმებს. Ამავე დროს
სახალხო დამცველ სურს ყურადღება გაამახვილოს ამ მოვლენების მედია გაშუქების საკითხზე. სახალხო დამცველი თემის მნიშვნელობისა და სენსიტიურობიდან გამომდინარე მედია საშუალებებს მოუწოდებს, რომ პატივის წინ საქართველოს კონსტიტუციით დაცულ პირადი ცხოვრების, სივრცის და კომუნიკაციის ხელშეუხებლობის უფლებებს და გაითვალისწინონ საქართველოს მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონის ვალდებულება, რომელიც მაუწყებლებს ავალდებულებს მიიღონ ყველა ზომა ეთერში გაჟღერებული ფაქტების ჯეროვანი სიზუსტის. Uzrunel საყოფად და დროულად შეასწორონ შეცდომები. Ამასთანავე სახალხო დამცველი დაინტერესდება სისხლის სამართლის გამოძიების მსვლელობით, რომელიც კერძო პირის განცხადებით თრუ შეტყობინების საფუძველზე დაიწყო. Სახალხო დამცველი ასევე შეახსენებს საზოგადოებას, რომ დაუშვებელია და მიუღებელია ჟურნალისტთა მიმართ ნებისმიერი სახის ძალადობა. Gushin jurnalistma Tatia Samkharadzem socialur kselshi video gamuaqveqna, romelshi ambobda, rom is sakutar sakhlshia da tqvilia postivis mier gavrtselebuli informatsia titkos is Dimitri Chikovanis binidan ver gamodis da dalurjebebi aqs. Tatia Samkharadzem es video im dros gavrtsela, rotsa postivis etershi gadioda Shalva Ramishvilis gadatsema, romlis monatsileebi Tatia Samkharadzes tavsesxmodnen da amtkitsebnen, rom is Dimitri Chikovanis sakhlidan ver gamodis. Tatia Samkharadze ert-ertia vins პოსტივის ხელმძღვანელი სექსუალურ შევიწროებაში ამხილა მან შალვა რამიშვილს სასამართლოც მოუგო. დღეს რა რიცხვია? დახელეთ 26. 26. რომელი საათია? 10. მოჩვენოთ. აა. რომელია? ჩანს. აი ჩა გამოდი აქედან. რა დიდი რაღაცა. გიცხულება. რო იტყუებია? Ai, tarihul șeheret, cu ira odstai, cu ira odstai, ati. Ineves patano. Ce mi s-a hlidan, mama ce mi s-a nertat, s-a dat suim copebi, s-a eram videos, de tarihul video, de s-a ce s-a rilat sau ce gulia șeva mătvat, mașina ce poste uize gadis, didi gadacema, s-a dat suim copebenro, titkos me. Vim copilul de Dima ce cauani sahsi, da i-i dan vergam odior, imit alo maxul talurgevebi. Arana iri talurgeva, rogorc hedal. Da, talurgeva, vizualizează. Videos, madloba, culeta, vizualizează. Რამდენიმე დღის წინ პოსტივის ჟურნალისტმა ნათია ბერიძემ 112-ში დარეკა და განაცხადა, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრმა დიმიტრი ჩიქოვანმა სავარაუდოდ ცრუ შეტყობინების გამო 24 მარტს გვიან ღამით ჩიქოვანის საცხოვრებელ სახლში პოლიცია მივიდა და საგამოძიებო მოქმედებები ჩაატარა. პოლიციელებმა დანაშაული ვერ დაადგინეს. Tatia Samkharadzem socialur kselshi dges morigi posti gavrtsela, sadats is dakhmarebas prezidents tsqobs. Provokatori Natia Beridze isev momivarda sakhtan. Akhlats randomime jgupi mqaraulobs sadarbazostan. Khalkho rodemde unda mamqopona mtqoebashi. Khalbatono prezidento damekhmaret. Reality show daktsies chemi ganadgureba. Zers Samkharadze. Სახალხო დამცველის მოადგილე გიორგი ბურჯანაძე აცხადებს, რომ ყველა მოძალადე და სექსუალურად შემვიწროვებელი უნდა დაისაჯოს. ყველაზე ცუდი და ამაზრზენი ამ პროცესში არის სახელმწიფოს წარმომადგენლების, პოლიციის და სავარაუდოდ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მონაწილეობა და ჩართულობა და ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, მიმდინარეობდა იმ ფონზე, როდესაც ხდებოდა აქტიურად გაშუქება საკითხის, როდესაც ხდებოდა საკითხის ყურადღების ქვეშ მოქცევა და ამ ყველაფერს აკვირდებოდა საზოგადოება და ტელევიზიით ხდებოდა სხვადასხვა პირადი დეტალების განხილვა. ეს არის სრულიად ამაზრზენი, დაუშვებელი და ბუნებრივია ესეთი რამ არ უნდა ხდებოდეს დემოკრატიულ საზოგადოებაში. Რეაგირება სხვადასხვაგვარი შეიძლება იყოს. Ტელეწამყვან თათია სამხარაძესა და ძალადობის წინააღმდეგ მებრძოლ ყველა ქალს სოლიდარობას უცხადებს ოპოზიცია, ერთ-ერთია პარტია დროა. Ამბობენ, რომ საქართველოში ქალებს, რომლებიც ბედავენ მოძალადეების წინააღმდეგ, ხმა მოიღონ, სახელისუფლებო სისტემა ხშირად უპირისპირდება. Საქართველოში ქალებს, რომლებიც ბედავენ მოძალადეების წინააღმდეგ, ხმა მოიღონ, ხშირად უპირისპირდება სახელისუფლებო სისტემა. Სისტემა, რომელიც ამ ქალების წინააღმდეგ მის ხელში არსებულ ყველა საშუალებას იყენებს, უქვეყნებს პირადი ცხოვრების ამსახველ, უკანონოდ მოპოვებულ კადრებს, ცრუ და მანიპულაციური ინფორმაციის გასავრცელებლად, ამუშავებს პროპაგანდისტულ მანქანას. ბოლო დღეებში ქართული ოცნების მთავარი პროპაგანდისტის შალვა რამიშვილის დაცვის მიზნით თათია სამხარაძის წინააღმდეგ სამთავრობო პროპაგანდისტული მედია საშუალებას
მოხელებების გარდა ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ექსპერტები, მხარდამჭერები, ტროლები და რაც მთავარია, სახელმწიფო ინსტიტუტები ამოქმედდნენ ის, რომ შალვა რამიშვილი გამამტყუნებელი განაჩენისა და სექსუალური შევიწროების ათობით ისტორიის შემდეგ ტელევიზიის ეთერში ზის, ზურგს სუსი უმაგრებს და აქვს ბერკეტები უსამართლო ბრძოლაში ზიანი მიაყენოს ამ ქალებს, ჩვენ დანარჩენ საზოგადოებას გვაველდებულებს დავდგეთ ამ ქალების გვერდით. Არც ერთ მოძალადეს არ უნდა ეგონოს, რომ რომელიმე ქალს მარტო დავტოვებთ. Პარტია დროას სოლიდარობა თათია სამხარაძეს და ყველა ქალს, რომელმაც გაბედა ძალადობის წინააღმდეგ გალაშქრება. Телецамყვან თათია სამხარაძეს მხარდაჭერას უცხადებს გირჩი მეტი თავისუფლებაც. Სრული მხარდაჭერა, სოლიდარობა და გვერდში დგომა თათია სამხარაძეს ივანიშვილის რუსული მთავრობა ყველას მიადგება, არა მარტო მათვისგანაც საფრთხეს გრძნობს, არამედ მათაც ვისი გაშავებითაც თავის მცირე რაოდენობის იდიოტ და მოძალადე მხარდამჭერებს გამოკვებავს. დღეს მთელი ხელისუფლება და მისი პროპაგანდისტები თათია სამხარაძეს არა მხოლოდ აშავებენ, არამედ ფიზიკურად და კანონის უსამართლო გამოყენებით მასზე ძალადობენ იმისათვის, რომ გადაფარონ გარყვნილი პროპაგანდონის უღირსი საქციელი. Opozicioneri cali deputatebi solidarobas uchadeben qvela khals, vints seksualuri shevitroebis tu sva tipis upleba darghovis mskhvorpli gaxda. Amis shesakheb ganzkhadebas khels Ana Natsulishvili, Theona Akubardia, Khatia Dekanoidze, Ana Buchukuri, Khatuna Samnidze, Ani Tsitlidze, Salome Samadashvili da Tamar Korzaia atseren. Deputatebi sagamozieba uchqebisagan moitkhoben sheistavlon da samartlebrivi shepaseba missen Tatia Samkharadzis mimart ganxortsielebul devnas. Polodghebis ganmavlobashi Shalva Ramishvili seksualur shevitroebashi ramdenime kalma amkhila. Rogorc khalebi amboben isini gasaubrebis dros sheavitroves. Aseve shabatis formulam ramdenime dghis cin gamoakveqna audio chanazeri, romelits telekompaniis tsnobit Shalva Ramishvilis mier Anania Gachechiladzis seksualur shevitroebas asakhavs. Telekompaniis tsnobit audio chanazeri 2018 tslits tarikhdeba da Postivis ofishi Ramishvilis pirat kabinetshi chaizera, sadats Anania Gachechiladze gada ცემის მოსამზადებლად დაიბარეს. Სექსუალური შევიწროების ბრალდებებს უარყოფს შალვა რამიშვილი. Მკვლელი მჩაგვრელი დიქტატორი ამ სიტყვებით მოიხსენია პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა, მიხეილ სააკაშვილი მთავრობის მეთაურმა, საქართველოს მესამე პრეზიდენტი ტერორისტ ანდრეს ბრეივიკს იმ დროს შეადარა, როდესაც სააკაშვილისთვის ნორვეგიაში გადაცემული ჯილდოს საკითხს აფასებდა. ირაკლი ღარიბაშვილის აზრით ადამიანის უფლებებისთვის და დემოკრატიისთვის ბრძოლის საქმეში საქართველოს ყოფილი პრეზიდენტისთვის პრიზის გადაცემა ქართული ხალხის დაცინვა და შეურაცხყოფა, მიხეილ სააკაშვილისთვის ადამიანის უფლებების და დემოკრატიისთვის ბრძოლის საქმეში პრიზის გადაცემის გადაწყვეტილება ნორვეგიაში მიიღეს. სააკაშვილს ნორვეგიელი პოლიტიკოსის შურ ლინდერბრეკეს სახელობის პრიზი გადაეცა. მთელ მსოფლიოში ცნობილი ავტორიტარული თითქმის დიქტატორული მმართველი ყოფილი მმართველი სააკაშვილი, რომელიც ჩაგვრელი მკვლელი სისტემის შემოქმედი, დააჯილდოვეს ადამიანის უფლებების დარგში მიღწეული რაღაც, ეს ხომ დაცინვაა ჩვენი ხალხის? ეს ხომ წარმოუდგენელია, ბოლოდო. ამიტომ ეს არის დაცინვა ჩვენი ხალხის და რა თქმა უნდა ეს არაფერს არ ნიშნავს. ეს არის დაახლოებით იგივე, გარმინდა ძიმე შემთხვევა გავიხსენო, მაგრამ რადგანაც ნორვეგიის ამ ორგანიზაციიდან ასეთი დამოკიდებულებაა, ნორვეგიაში გახსოვთ, რომ ბრეივიკმა ძალიან ბევრი ადამიანი დახოცა. აი, დაახლოებით იგივე რომელიღაც ქვეყანამ, რომ ბრეივიკს მისცეს ეს იგივეა ჩემთვის. ვინ მესამე პრეზიდენტი? სააკაშვილმა ასობით ადამიანი ახალგაზრდა ჩახოცა პირდაპირ. მაშინ, როდესაც პრემიერ-მინისტრი მიხეილ სააკაშვილს საჯაროდ ასობით ადამიანის მკვლელობაში სდებს ბრალს, ჟურნალისტებმა ღარიბაშვილს კითხეს, რატომ არ არის სისხლის სამართლის საქმე აღძრული საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის წინააღმდეგ. რაზეც პრემიერი პასუხობს, რომ სააკაშვილი არის გასამართლებული გირგვლიანის მკვლელობის საქმეში მონაწილეობისთვის. აღძრულიც არის და ძალიან ბევრი არის დაკავ, მათ შორის შეგახსენებთ, ეხავგეთ, არა, მომისმენთ. მიხეილ სააკაშვილი არის გასამართლებული პიროვნებებზე, რომ გირგვლიანის მკვლელობის საქმეში მონაწილეობისთვის, ეგეთ მეორე მკვლელობის, ვიცი, მათ ჩართული იყო. მისი რეჟიმი იყო მკვლელი რეჟიმი. მისი რეჟიმი კულტურის მინისტრმა თია წულუკიანმა კი მიხეილ სააკაშვილს სადისტი უწოდა და თქვა, რომ სამარცხვინოა, როდესაც კრიმინალს აჯილდოებენ, როგორც მშვიდობის მტრეს. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ ბაზარაშვილი კი ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილის მონახულების სურვილი არ აქვს.
Saakašvilis dros am khoqanashi iqo sisxliani rejimi da norvegiuli jildo am sisxliani rejimis titueuli mskhverplis sheuratsqopa da sheuratsqopa im gardatsvilebis vins am rejimis danashaulebis shedegad daiqupa ჩვენ სულ რამდენიმე დღის წინ ნახეთ იმავე სასამართლოს ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება კორტების სპეცოპერაციის საქმეზე სადაც დამტკიცდა ის რასაც ჩვენ მუდამ ამბობდით რომ ახალგაზრდა ადამიანები სააკაშვილის რეჟიმმა ჩაცხრილა ქუჩაში ისე რომ ამისათვის არავითარი იოტისოდენა სამართლებრივი საფუძველი არ არსებობდა აი ასეთ კაც ერთმა კონკრეტულმა პარტიამ ევროპაში, ნორვეგიაში მიანიჭა ჯილდო და მადლობა გადაუხადა ადამიანის უფლებების დარღვევისათვის. მე ასე უყურებ ამ ჯილდოს, რომელიც სამარცხვინოა. Როგორ ჯანდაცვის მინისტრს არ გაჩენიათ სული ერთხელ მაინც მოგენახულებინათ პაციენტი საქართველოს მესამე პრეზიდენტი? მსგავსი გადაწყვეტილება და შესაბამისად სურვილი არ ქონია. Михаил Саакашвили, премьер Гарибашвилис, დღევანდელ განცხადებას ეხმაურება და წერს, რომ მართლობა დღევანდელმა ხელისუფლებამ მისი აბსურდული ბრალდებებით დაიწყო და ამით ამთავრებს. Ამდენი წელი მათ უნდათ მომაკრან მკვლელის იარლიღი, ოღონდ ვერაფრით ვერ ამბობენ, ვინ და სად მოვკალი. გვირგვლიანი საქმე კი იყო შეწყალებაზე მიბმის საქმე თავიდან ბოლომდე შეთითხნილი. Სწორედ ამიტომ მიწოდებენ ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციები პოლიტიკურ პატიმარს. Ამ ბანდის შიზოფრენიამ უკვე უმაღლეს წერტილს მიაღწია და მე მგონი არავის ეპარება ეჭვი, რომ მე ვერ ვიპოვის სამართლიანობას. Ერთადერთი, ვინც ჩემს დროს ქართულმა სახელმწიფო ძალებმა დახოცეს, ასობით იყვნენ ის რუსი ინტერვენტები, რომელთაც 2008 წელს გადმოკვეთეს ჩვენი საზღვარი. Სწორედ ამ ხოცვაზე საუბრობს ბოლომდე რუსი პრემიერი, სწორედ განადგურებული მომხდურების ჭირისუფალ მთავრობასთან გვაქვს საქმე. ამათ დაიწყეს ჩემი აბსურდული ბრალდებებით მათი მართველობა და ამთავრებენ იგივეთი. Პრემიერ-მინისტრის დღევანდელ განცხადებებს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი გამოეხმაურა. მისი თქმით, ღარიბაშვილს არ აქვს არც მორალური და არც პოლიტიკური უფლება ყოფილი პრეზიდენტის შესახებ შეფასებები გააკეთოს. მაჯლაჯუნა წულუკიანი, რომელიც ანადგურებს ჩვენს გელაც, რომელიც ხელს უწყობს ჯვრის მონასტრის ნგრევას, რომელიც გამორჩეულია თავისი ბოღმით, თავისი არაადამიანური დამოკიდებულებებით, მათ შორის მისივით თანამშრომლებზე და უამრავი სასამართლო პროცესი აქვს წაგებული. ამასობაში ბიძინა ივანიშვილის პირადი ჩუჩელა, ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც ბავშვებს მიუვარდებოდა ხოლმე სახლში, იმიტომ რომ ბერას ცუდი კომენტარი დაუტოვეს და მერე ამ ბავშვების, ასე ვთქვათ, ცუდ მდგომარეობაზე ღლიცინებდა მისავე ბატონის შვილთან, ბერასთან, და ეს კაცი გვესაუბრება ადამიანის უფლებებზე და პრეზიდენტ სააკაშვილზე ლაპარაკობს ნეგატიურ კონტექსტში, რომელსაც ნორვეგიელებმა გადასცეს დემოკრატიის უმნიშვნელოვანესი ჯილდო, რომელიც ასევე მიღებული აქვს მაია სანდუს. ამ ადამიანებს არათუ მორალური უფლება, არამედ პოლიტიკური უფლებაც არ აქვთ რაიმე შეფასება გაუკეთონ პრეზიდენტ სააკაშვილის ნამოქმედებს და ყველანი კარგად ხედავთ, რომ ეს ეწყინა, არ მოეწონა და გაბრაზდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები, გულისხმობ რუსულოც და გაბრაზდებოდნენ დარწმუნებული ვარ კრემლში. იმ დროს, როდესაც ჯანდაცვის მინისტრი არ ინტერესდება მიხაილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობით, ექს-პრეზიდენტი ევროპის საბჭოს წამების საწინააღმდეგო კომიტეტის წევრებმა მოინახულეს. ისინი ასევე ვივამედში მიხაილ სააკაშვილის მკურნალ ექიმებს და ადმინისტრაციის წევრებს შეხვდნენ. Საპროტესტო აქცია რესპუბლიკურ საავადმყოფოში მედპერსონალი პრემიერთან შეხვედრას ითხოვს. მათი განცხადებით, ისინი შენობის რეაბილიტაციის გამო უსამსახუროდ რჩებიან. ექიმებს სურთ პასუხის მიღება კითხვაზე, რა ბედიელის კლინიკას და იქ დასაქმებულებს თუ საავადმყოფოს დაანგრევენ. მათი თქმით, კლინიკას აქვს საშუალება რეაბილიტაციის პერიოდში სამედიცინო და საგანმანათლებლო საქმიანობა არ შეწყდეს. რადგანაც პრემიერმა იგივე განაცხადა რაც მინისტრმა, რომელიც ჩვენ არ გვაკმაყოფილებს, თუ შეიძლება ჩვენი მოგზალებული თხოვნა იქნება, შეხვდეს პრემიერი და დაგველაპარაკოს თანამშრომლებს. რადგანაც პირველი პირია წვიტავს ქვეყნის ბედს, ჩვენ ბედს, და რადგანაც არ გვინდა ჩვენ პირიქით ამბობენ, რომ არანაირი უმუშევრობა, არანაირი, და ამ დროს ჩვენ რა ქუჩაში დრჩებით? ამიტომ თუ შეიძლება კლინიკამ არ შეაჩეროს მუშაობა. Ჩვენ არა ვართ არც რეაბილიტაციის წინააღმდეგ, არც დაუშვათ ახალი შენობის წინააღმდეგ, მაგრამ ამ პერიოდში კლინიკამ უნდა გააგრძელოს მუშაობა.
tu ești șenoba, da, ingreva, ratkama, da, clinica, mușa, oba, sver, ga, acceleps. Kada ți-o atelebas, sehla, iragle, garibașul, igem, sco, sabolot. Ministrii zgan, rat mă uismineți. Absolut urat arare, ce nu-ți dăm acum copile bele, am tot. Ministrii șeful de ras, ce nu vit hodit, ministrii șeful de ras, magram. Imișem de grad, ganat schada, ucă, asta smocule bule, ce nu-i azrit. Da, gândea ușolot, premier-ministru. Da, la baracu, da, auxna, ce izleba, ara auxul informația, da, anarasul informația, auxul, ce înseamnă asta? Da, ისრომ შენობა არის მყარი, ამის შესახებ არსებობს დოკუმენტები, ჩვენ ნანახი გვაქვს ეს, რომ მას ვთქვათ, რაც ავარიულობის და სხვა ასე შემდეგ მომენტები არ ემუქრება. Თუნდაც აგვისტოს ომის დროს, თუნდაც COVID პანდემიის დროს, აქ გუნდური მუშაობა ისე იყო გაჩაღებული და იმდენად კარგად და იმდენად მთელი კოლექტივი ქვეყნის ინტერესებს ისე კარგად იცავდა, მე პირდაპირ გეტყვით რა, თითოეული თანამშრომელი არის ძალიან ძვირფას. Premier-ministri Irakli Gharibashvili irtsmuneba, rom respublikuri saavadmqopos artserti tanamshromeli samsakhuris da khelpasis garashe ar darcheba. Gharibashvilis tkmit bolu dgheebshi bevri arastori informatsia gavrtselda da mizanmimartuli propaganda mimdinareobda, tumtsa mghelvarebis saputzveli ar arsebobs. Artserti tanamshromeli respublikuri saavadqos tanamshromeli ar darcheba samsakhuris garashe. Zalyan bevri arastori informatsia rtseldebla bolu dgheebs ganmobashi mizanmimartuli tkhuili propaganda მიმდინარეობდა, რაც რა თქმა უნდა არის სიცრუე. Არც ერთი თანამშრომელი არ დარჩება სამსახურის გარეშე და მათ ხელფასის გარეშე. Შევინარჩუნებთ ყველა თანამშრომელს. Აი ეს მინდოდა მეთქვა ხაზგასმით, ასე რომ არავითარ მღელვარების საფუძველი ჩვენ არ გვაქვს. ჯანდაცვის მინისტრის განმარტებით რესპუბლიკური საავადმყოფოს ადგილას ახალი კლინიკის მშენებლობის პერიოდში სამედიცინო პერსონალი სხვა კლინიკებში გადანაწილდება. თანამშრომლები იმუშავებენ იმავე პოზიციებზე და შეუნარჩუნდებათ იმავე რაოდენობის ანაზღაურება. Რეორგანიზაციაც მინდა რომ კარგად იცოდეთ და გაერკვეთ სანო კითხვას დასვამთ. Რეორგანიზაცია ავტომატურ რეჟიმში არ ნიშნავს ადამიანების სამსახურიდან გათავისუფლებას. Და იმ წერილს თუ კარგად წაიკითხავთ, იქ დეტალურად არის განმარტებული. Ის არ ნიშნავს ადამიანების ესე მასობრივად სამსახურიდან გათავისუფლებას. Არც ერთ ექიმს, ექთანს თუ სანიტარს არანაირი პრობლემა დასაქმების კუთხით და შესაბამისი ანაზღაურების კუთხით, რასაც ისინი დღეს იღებენ, არ შეექმნება. შევხვდებით, გითხარი, მომდენო კვირას იქნება დეტალური პრეზენტაცია, სადაც ყველა დეტალს გავაცნობთ. Არაფერი ჩვენ დასამალი არ გვაქვს. 22 მარტს რესპუბლიკური საავადმყოფოს თანამშრომლებმა ღია წერილი გაავრცელეს, რომელშიც ნათქვამია, რომ ჯანდაცვის მინისტრმა კლინიკის დემონტაჟი დაანონსა. ჯანდაცვის სამინისტროში ირწმუნებიან, რომ პროექტი საავადმყოფოს განახლებას ითვალისწინებს. Pakis Parkis sakmeze ert-ertma braldebulma Green Service Plus-is direktorma Lasha Purtsxvanidzem sasamartlos sitqvit mimarta braldebuli shemtkhovis adgilze danashaulis kvalis tsashlaze saubrobs da atskhadebs rom gamodziebis mizani formalura damnashavis gamokveta rogorc braldebulma aghnishna gulgriloba mdzime danashaulia da arapris mimart gulgrili arasdros qopila bavshobidan chem shobrebi qualapis saketebnen imisats rom shtaigunebinat chemtvis rom ert-ert qualaze sashinertvis eba adamianisatvis არის ეს მე არ მეხება და ეს ჩემი საქმე არ არის ცნება. მიხსნიდე რომ თუ ადამიანისათვის ზღვისი გასაჭირი და უბედურება ისეთივე ტკივილის მომტანი არ არის როგორც საკუთარი გასაჭირი, მაშინ ეს ადამიანი არ არის. თქვენ თავგამოდებით ცდილობთ და ცდილობდით არ დაგეკითხათ ის შინელი ინჟინერი, რომელიც ნახევარი ამონტაჟებდა აპარატურას აღნიშნულ შადრევანს. მის მაგივრად რომ დაგეცვათ ტრაგედიის ადგილი, თქვენ იმავე საგამოს წინასწარი განზრახავთ. მოსწეთ ყველანაირი მტკიცებულება და ისე დააზიანეთ ყველაფერი, რომ ვეღარავის აღედგინა პირვანდელი სურათ. იმის მაგივრად, რომ რაიმე შეგესწავლა, თქვენ უკმანოდ წაშალეთ ვიდეო სამეთვალყურეო სისტემის ჩანაწერები. ჩემი ადვოკატები ცოტა თავს იკავებენ ამ სიტყვაზე. მე პირდაპირ ვეკვირო წაშლები. Pakis Parkis ახლად რეაბილიტირებულ შადრევანში ტრაგედია 2022 წლის 13 ოქტომბერს დატრიალდა. მერვე კლასელებს პარკში თამაშის დროს შადრევანში ბურთი ჩაუვარდათ. ბურთის ამოსაღებად შადრევანში შესულ 60 დენმა დაარტყა. მომხდარის შედეგად 13 წლის მარიტა მეფარიშვილი გარდაიცვალა. Pakis Parkში მომხდარი ტრაგედიის საქმეზე 9 პირია ბრალდებული, რომელთაც აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა აქვთ შეფარდებული.
Კიდევ ერთი დღე, რომელიც რუსეთის ფედერაციის ტერორიზმით დაიწყო აგრესორმა სახელმწიფომ, ჩვენი სლავიანსკი დაბომბა, არის მსხვერპლი და ათობით დაშავებული. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი წერს და სპეციალურ ვიდეოს აქვეყნებს. Მისი თქმით, ყველა ტერორისტი დამარცხდება და ყველა აგრესორი პასუხსაგებს. Ოკუპირებულ მელიტოპოლში აფეთქებების ხმა ისმოდა, დაზიანებულია ოკუპანტების ძალოვანი სტრუქტურების შენობა. Საოკუპაციო ადმინისტრაციის ინფორმაციით, მელიტოპოლი უკრაინულმა ძალებმა არტილერიით დაბომბეს. Donetskis regionului samkhedro administratsiis khamzvanelis Pavel Kirilenkos ganzkhadebit rusulma zalebma Donetskis olki dabombes, ris shedegadats erti adamiani daikupa. Khalak Avdiivkashi, sadats intensiuri saumari mokmedebebia, uakhles periodshi mobiluri kavshiri gaitisheba. Kievis gadatsqvetilebit dasakhlebidan kommunaluri samsakhurebis tanamshumlebi gaqavt. Ucrainis შეიარაღებული ძალების generaluri shtabis informatsiit bolo ert dgeshi ukrainelebma 360 meti sheteva moigeries. Uqebis tsnobit rusulma ძალებმა 2 saraketo da 23 sahaero dartqma ganakhortsieles. Genshtabi aghnishnavs rom ukrainis mashtabit 3 sahaero da saraketo dartqmebis saptkhe rcheba. Omis daqebidan dgemde rusetma ukrainashi 171160 jariskatsi dakarga. Generaluri shtabi atskhadebs rom ukrainulma mkharem svadasva rusuli samkhedro tekhnika gaana Gura. Ucrainis სახმელეთო ჯარების მეთაურის Oleksandr Sirskis ინფორმაციით მტერი აგრძელებს ბახმუტზე შეტევას. Ვითარება კი მძიმეა. Sirskis განცხადებით მტერი ადამიანური რესურსების იარაღისა და სამხედრო აღჭურვილობის მნიშვნელოვან დანაკარგებს განიცდის, მაგრამ აგრძელებს შეტევითი მოქმედებების განხორციელებას. Ucrainis prezidenti Volodymyr Zelensky Zaporojies regionshi frontis khazze chavida da ik mebrzul jariskatseps shekhvda. Kveqnis metauri frontis khazze arsebul situatsias gaetsno da ukrainul jariskatseps madloba gadaukhada kveqnis tavdatsvistvis. Ukrainis prezidentma samkhedro personals sakhmtsipo jildoebits gadasa. Ukrainis damtsvelebma kveqnis khamtsvanelisgan miigis Bogdan Khmelnitskis jildoebi. Americul analiticuri centris omis შემსწავლელი ინსტიტუტის შეფასებით რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი კვლავაც მიიჩნევს რომ დროთა განმავლობაში უკრაინის წინააღმდეგ ომში სრულ გამარჯვებას მიაღწევს როგორც ამერიკელი ანალიტიკოსები წერენ ვერც უკრაინამ და ვერც დასავლეთმა ის ვერ დაარწმუნა რომ რაიმე უნივერსალური ან კომპრომისული გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ომის შემსწავლელი ინსტიტუტი წერს უკრაინის შეიარაღებული ძალების მხრიდან მოსალოდნელ კონტრშეტევაზეც რომლის დაწყების დრო ჯერჯერობით გაურკვეველია Postivis Khelmtsvaneli Shalva Ramishvilis mimart gashgharebuli shesadzlo seksualuri dzaladobis faktebze gamodzieba ar daqebula. Piradi tskhovrebis uplebis ukanono khelqopa, upleba damtsvelebis shevitsroeba, samartal damtsvelebis politikuri miznit gamoqeneba. Es im savaraudo danashaulebis chamonatvalia, romelits propagandistuli televiziis khelmtsvanels ukavshirdeba. Sakhalkho damtsveli Levan Ioseliani Postivis Khelmtsvanelis Shalva Ramishvilis seksualur shevitsroebashi mkhilebas ekhmaureba. Ganzkhadebashi natkvamia rom Ios Ioseliani მზადყოფნას გამოთქვამს სურვილისა და მომართვის შემთხვევაში ინსტიტუტის მანდატის ფარგლებში შეისწავლოს მათი ინდივიდუალური საქმეები. Სახალხო დამცველი თანადგომას უცხადებს ძალადობის სავარაუდო მსხვერპლებს და როგორც დისკრიმინაციის წინააღმდეგ ბრძოლის მექანიზმი გამოთქვამს სრულ მზადყოფნას მათი სურვილისა და მომართვის შემთხვევაში ინსტიტუტის მანდატის ფარგლებში შეისწავლოს მათი ინდივიდუალური საქმეები. Სამწუხაროდ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც საზოგადოების და პოლიტიკოსების ნაწილი აგრესიას სავარაუდო მსხვერპლებისადმი მიმართავს. Მათ მონათხრობს უაპელაციოდ ეჭქვეშ აყენებენ. Მიუთითებენ, რომ მათ სექსუალურ შევიწროებაზე საუბარი მხოლოდ წლების შემდეგ დაიწყეს. Მისი მიზანით სავარაუდო შემავიწროებლის რეპუტაციის შელახვა, სავარაუდო შემავიწროებელს კი მხარდაჭერას უცხადებენ. Საქართველოს სახალხო დამცველის შეფასებით საზოგადოების წევრების და განსაკუთრებით პოლიტიკოსების მსგავსი გამონათქვამები კიდევ მეტად აძლიერებს ძალადობის მსხვერპლების მიმართ ისედაც არსებულ სტერეოტიპებს, ახალისებს მათ მიმართ დისკრიმინაციას და დამატებით სოციალურ ბარიერს უქმნის, რომ მომავალში საკუთარ მძიმე გამოცდილებებზე ისაუბრონ და მიმართონ შესაბამის სამართლებრივ მექანიზმებს. Ამავე დროს სახალხო დამცველს სურს ყურადღება გაამახვილოს ამ მოვლენების მედია გაშუქების საკითხზე. Სახალხო დამცველი თემის მნიშვნელობისა და სენსიტიურობიდან გამომდინარე მედია საშუალებებს მოუწოდებს, რომ პატივისცემენ საქართველოს კონსტიტუციით დაცულ პირადი ცხოვრების, სივრცის და კომუნიკაციის ხელშეუხებლობის უფლებებს და გაითვალისწინონ საქართველოს მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონის ვალდებულება, რომელიც მაუწყებლებს ავალდებულებს მიიღონ ყველა ზომა ეთერში გაჟღერებული ფაქტების ჯეროვანი სიზუსტის, უზრუნველსაყოფად და დროულად შეასწორონ
მოწმობენ შეცდომები. ამასთანავე სახალხო დამცველი დაინტერესდება სისხლის სამართლის გამოძიების მსვლელობით, რომელიც კერძო პირის განცხადებით თრუ შეტყობინების საფუძველზე დაიწყო. სახალხო დამცველი ასევე შეახსენებს საზოგადოებას, რომ დაუშვებელია და მიუღებელია ჟურნალისტთა მიმართ ნებისმიერი სახის ძალადობა. Cușin jurnalist Matatia Samkharadzem socialur kselshi video gamuaqveqna, romelshi ambobda, rom is sakutar sakhlshia da tqvilia postivis mier gavrtselebuli informatsia, titkos is Dimitri Chikovanis binidan ver gamodis da dalurjebebi aqs. Matatia Samkharadzem es video im dros gavrtsela, rotsa postivis etershi gadioda Shalva Ramishvilis gadatsema, romlis monatsileebi Matatia Samkharadzes tavs eskhmodnen da amtkitsebnen, rom is Dimitri Chikovanis sakhlidan ver gamodis. Matatia Samkharadze ert-ertia vin პოსტივის ხელმძღვანელი სექსუალურ შევიწროებაში ამხილა მან შალვა რამიშვილს სასამართლოც მოუგო. დღეს რა რიცხვია? დახელეთ 26. 26. რომელ საათია? 10. მოჩვენოთ. აა. რომელია? ჩანს. აი ჩა გამოდი აქედან. რა დიდა გასა. გიცხულება. რო იტყუები? Ai, tarih shekhedat, qira 26 22 10. Inevet batano. Chemi sakhlidan, mama chemtan ertat, sadats vimqopebi, tseram videos, da es tarihi video rodsa chatsari rasa shegulia shevamotsvat, mashi rotsa postivize gadis. Didi gadatsema, sadats laparakoben ro titkos me ვიმყოფებოდა დიმა ჩიქოვანის სახლში და იქიდან ვერ გამოვდივარ, იმიტომ რომ მაქვს დალურჯევები. Არანაირი დალურჯევა, როგორც ხედავთ. Რა დალურჯევა არის? არ მაქვს. ვინარი? ვის ელაპარაკები? ვიდეოს წერ. Მადლობა ყურადღებისთვის. Რამდენიმე დღის წინ პოსტივის ჟურნალისტმა ნათია ბერიძემ 112-ში დარეკა და განაცხადა, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრმა დიმიტრი ჩიქოვანმა სავარაუდოდ ცრუ შეტყობინების გამო 24 მარტს გვიან ღამით ჩიქოვანის საცხოვრებელ სახლში პოლიცია მივიდა და საგამოძიებო მოქმედებები ჩაატარა. პოლიციელებმა დანაშაული ვერ დაადგინეს. Matatia Samkharadzem socialur kselshi dges morigi posti gavrtsela, sadats is dakhmarebas prezidents tsqobs. Provokatori Natia Beridze isev momivarda sakhtan. Akhlats randomime jgupi mqaraulobs sadarbazostan. Khalkho rodemde unda mamqopon amtqoebashi. Khalbatono prezidento damekhmaret. Reality show daktsies chemi ganadgureba. Tsers Samkharadze. Სახალხო დამცველის მოადგილე გიორგი ბურჯანაძე აცხადებს, რომ ყველა მოძალადე და სექსუალურად შემვიწროვებელი უნდა დაისაჯოს. ყველაზე ცუდი და ამაზრზენი ამ პროცესში არის სახელმწიფოს წარმომადგენლების პოლიციის. სამზადებლად დაიბარეს. სექსუალური შევიწროების ბრალდებებს უარყოფს შალვა რამიშვილი.